ამ ვიდეოში ჩვენ შევიპარეთ უბრალოდ ნუბის სერვერზე და ნუბი მაგის აზრზეც არ არის. რაც ნიშნავს იმას, რომ ეს ვიდეო უფრო საინტერესო გახდება, რადგანაც ისე ვთამაშობ მის სერვერზე, რომ თვითონ აზრზე არ არის. ასევე მეგობრებო, თუ გინდათ რომ სხვა იუთუბერების სერვერებზეც შევიპარო ხოლმე, ეს ვიდეო უნდა აიყვანოთ მინიმუმ 200 ლაიქზე. ასევე მეგობრებო, სანამ ამ ვიდეოს დავიწყებ და ახსნას თუ როგორ შევედი მის სერვერზე და ასე და ისე, ჩემი თხოვნა იქნება რომ ეს ვიდეო დაალაიქოთ და ჩემი ახი გამოიწეროთ და რაც ყველაზე მთავარი გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოჩეთ მსგავსი ტიპის ვიდეოები. ასევე მეგობრებო, მადლობელი ვიქნები თუ გადახვალთ ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში და ძალიან მალე ავდივართ მეგობრებო 100 მემბერზე. აი ძალიან მალე. რაც ნიშნავს იმას, რომ ძალიან მალე მაგარი გათამაშებებიც იქნება. თქვენ დამელოდეთ მეგობრებო, გათამაშება დიდი ხანი აღარ იქნება დაპაუზებული. ძალიან მალე დავაბრუნებ გათამაშებებს. ცოტა ხარვეზია და მაგის გამო არის უბრალოდ დაპაუზებული, მაგრამ სულ ცოტა ხანიც დამელოდეთ მეგობრებო და გათამაშებები დაბრუნდება. ასევე მეგობრებო, თუ ამიყვანთ 4000 გამომწერზე, 4000 გამომწერზე მეგობრებო, Steel Brainrot-იდან გაგითამაშებთ 4 ცალ სპაგეტი ტუალეტს. ანუ ოთხი ცალი სპაგეტი ტუალეტი მეღადავებით? ძალიან მაგარი გათამაშება იქნება. გარდა ჩემი Discord-ისა მეგობრებო, აღწერაში იქნება ჩემი სამი ცალი Roblox-ის თამაშების ლინკიც. დიახ, სამი ცალი ახალი Roblox-ის თამაში გამოვუშვი და მაგის ლინკიც იქნება აღწერაში და თუ გადახვალთ მადლობელი ვიქნები, მაგრამ ამ მომენტში ჩემი ახალი თამაში ღირს Robux-ები, მაგრამ შემდეგ კვირას მეგობრებო მექნება ლაივი, სადაც მოვხსნი მაგ Robux-ებს და ყველას გათამაშებთ. ხო და მეგობრებო, შეგიძლიათ მოინახულოთ ჩემი თამაშები, გამოცადოთ, გასართობი არის რაღაც ხრივ და რა ვიცი, თუ მოგეწონებათ დამიწერეთ კომენტარებში. ხო და მეგობრებო, ბევრი რომ აღარ ვილაპარაკოთ, მოდი დავიწყოთ ვიდეო. <laughs> შევედით მეგობრებო უბრალო ნუბის სერვერზე და ცოტა ხანი მტკიცებულებაც დაიდება. ბევრი გამომწერებიც არის ისე ამ სერვერზე, რაც მშვენიერი არის და აბა ვინ ვიქნებით? ოპა, სიკერი ვართ ხალხო. და ინფექცია? ხო, ინფექცია არის. კარგით მეგობრებო, წინაზე როცა ქიმერასთან გადავიღე ვიდეო, ბევრს რაღაც არ მოეწონა. მიწერდა რომ ყალბი არისო და რაღაცაო და ახლა პრუფი მაქვს. ამას შეხედეთ ხალხო. ეს არის უბრალოდ ნუბი, შეგიძლიათ ჩაწეროთ უსერი და ზუსტად ამას ამოაგდებს. და მეგობრებო, თუ გაინტერესებთ თუ როგორ შევედი, აი ეხლა განახებთ. როგორც ხედავთ მეგობრებო, ნუბსაც აქვს თავისი საკუთარი დისკორდი როგორც მე და მან დაწერა რომ ვიდეოს ვიღებო და გადადიო ჩემ სერვერზეო და ეხლა ნუბი იმალება. ნახოთ აბა როგორ იმალება ნუბი. რა? ტექსტურაზე ვიყავი გაჭიდილი და მაგიტომ? ბალე. მალე! 4 წამი. იმედია ჩაივლის უბრალოდ. ხო ჩაიარე უბრალოდ და დავხატო. კარგით, გავჩდი და აქ რა ხდება? არა! აუ, მაიმუნური ტექსტურების სისტემა. ძეს ყველა! რა ზორებალი შემოვიდა ტერორისტი. მოდით აქ ბიჭო. სად გარბიხარ? სად გარბიხარ აბა? აუ გამიჭედა. მაინც მოკვდა. ძეს! კარგით მეგობრებო, ოთხი კაცი დარჩა. აქ ვინ არის? აქ ვინ არის? ნუ მოდი აქ მეორეჯერ უნდა მოკლა. ო. ო, რატო ისვრი? ოპა, აქ არის ვიღაც. ბიჭო, კამანდა სად არის? ორი კაცი დარჩა. წავაგეთ ძმა. და ორი კაცი მიპოვე მე მარტო, მეტი კი არა. ანუ ეხა ინფექციის მოდია, ვისაც კვლავ ისიც ანთერები ხდება და რა ე? ე, რა მოხდა? აქ არის? მგონი უფრო შორს არის. აი ისიც. რატო ვერ ვისვრი? ეხლა გიყურებ და საღო როგორ მოიგე, სად იპოვა ტიპი? ამჯერად მეგობრებო, ჰანთერი არა ვართ. ნახეთ რა გავაკეთე. <laughs> უკან შავი, წინ ყვითელი. ეხლა უნდა დავიმალოთ და ოპა! ანდოგო არის ჰანთერი დაგვეხა. ვინც არ იცით მეგობრებო, ანდოგოც იუთუბერი არის და თან ნუბის სერვერის Discord მოდერატორიც. ასევე მეგობრებო, სანამ დავიმალებით ანდოგოსგან, აუ დაგვეხა ბიჭო. სანამ დავიმალებით ანდოგოსგან, მინდა უღრმესი მადლობა გადავუხადო იმ ადამიანებს, რომლებმაც Steal Brainrot-ში მაჩუქეს რაღაცეები, ანუ დამიგიფთეს და აგერ გამოჩნდება ეხლა. Thank you very much და მეგობრებო, ეგ very much რო დავივიწყოთ, ვერ ვიმალები მე. ანუ სად დავიმალო, რანაირი მაპი არის ძმა? მე მგონი ისეთი აქ ხო არ ჩავჯდეთ ისე მართლა. დაიცა. ორი წამით შევიღებები ეხა. ე! რატო გამომაგდო გარეთ? აუ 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 6 წამი დარჩა. რაღაც ეგეთი დროა ფაქტიურად. მაგის მაჩვენებელი. აუ აქ მგონი აი ეს კაი იქნება რა. აი ესე რომ ო აი ეს. ო მე ხატავები შანსი არა ამას ვერ იპოვიან. შანსი არა, ტოპ დამალვა. მსოფლიო დონის დამალვა უბრალოდ. ულტრა მეგა დამალვა. აუ აქ მაგარი იქნება ყველას რო გქონდეს თან ის ფანქრის თემა. პროები რო შეიკრიბებიან აქ მერე ნახეთ. ცოტა დრო უნდა თამაში და მგონი ბევრი ითამაშებს თქვენგან და მოხოდავენ ქოინებს. რომ კარგადაც დაიხატონ ხოლმე მერე. აუ არა, სიკერი ჩდება ხალხო დამეხა. აქ ხო არ ჩავჯდეთ? მაგრამ ვერ მოვასწრებ ბიჭო ეს რა არის? მოიცა. ეხლა როგორმე აი ამ საზამთროს ფერი უნდა აუ აუ ჩამი არა? ვა დამეხა! ოიმე გუმსდებს! რა მაწრიპინეს ბიჭო? დამეხა! აქედან მეგობრებო, რაც შეიძლება მთელი სიჩქარით უნდა მოვტყდეთ, თორემ შანსი არაა. დაიცა. მე მგონი შანსი აქ მაქვს. მეცა გადავიღებები ეხა ყავისბრად, ცოტა დავემთხვე. ცოტა ღია ფერი იყო, დაიცა. აუ ბიჭო, რეები ხდება, ის აქით მოდის. ის აქით მოდის, დაგვერხა, ყველა მოკვდებით. ჰაჰა, რა კაია. დაიცა ბიჭო, რთულია გადაღება ეს ხო იცი? დრო უნდა და რაღაც. დაიცა. კარგად გადავიღებები. კარგად. დებილი ხარ ბიჭო, აიმე! რატო გადავტელეპორტიდი? ვაიმე. მე რამდენად დამემართა ბიჭო, რა ხდება? მივფრინავ! არა, ჩამოვარდი, არა, მე მოსდევენ, აუ, მოვკვდი, არა. ოპა, ახალი მაპი გაეზრო. აბა, სად დავიმალოთ? რაღაც ძალიან ბევრი ვარიანტები ჩანს ამ მაპზე. ოპა, საძინებელი. აქ შევიდეთ მეგობრებო. აქ ხვრელი არის? კი, არის. შევიდეთ და გადავიღებოთ. გაკეთებული ქამელიონის თამაში უბრალოდ არ არსებობს. არ არის ეგეთი, არ არსებობს არსად. მოდი ესეთ რაღაც გავაკეთოთ, წიგნი ხო არ ვიყო თქო, მაგრამ აშკარად არ გამოვა. ერთი წუთი მაქვს ეხლა დრო რომ დავიმალო. ო, ბარი მაგ ხო არ შევწვევით. რას ფიქრობ? აი ესეთი შეწოლა ხო არ შევ, მაგრამ ვერ შევწვევი აშკარად. არ მატარებ თამაში, არაო, შანსი არ აქვს შეწოლა არ გამოვაო. ნახეთ რამდენი ვიმალებით, სულ გამომწერებთან ერთად ვარ თან. გამომწერებთან ერთად ვთამაშობ ამ თამაშს. რაც ძალიან მაგარი ამბავი არის. ჩვეულებრივი მეგა ქამელი უბრალოდ ნუბი აქ იმალება ხალხო. კედელთან არის იმენა. მაგრამ მე უკეთესი ადგილი მაქვს ამაში ხედით. დაიცა. ღია ფერში გადავიყვანოთ უფრო. არ გაიგონოს იმან. უფრო ღია. ო, ეს ემთხვევა. დავაი, გადავიღებოთ ეხლა 20 წამი დარჩა და მოდის ანტერი და დაგვერხება ბიჭო. მაგრამ მე არა. მე მაგარი ადგილი მაქვს. კაი, ხომ მაღლა მომივიდა. ასევე მეგობრებო, გამოწერა არ დაგავიწყდეთ, რადგანაც 4000 გამომწერზე 4 წელს პაკეტ ტუალეტს ვათამაშებ სტილ ბრეინოტიდან. მაგარია არა? კაი. 6 წამი დარჩა. ეგეც კი არა. კაი, პოზა გვინდა ეხლა რაღაც. აი. და კილერიც გაჩნდა. ო, მაგრამ მეშინია. არა და ძალიან მაგარ ადგილას ვარ. აქ კაცის შვილი ვერ მიპოვის, ნახე რა მაგარი ადგილია. აუ, ესა ჩამიდო. აქ ხო არაფერი იყავით ხალხო. ნახე რა მაგარი ადგილია, ასე ვიქნები და ვერ მიპოვიან მაინც, აქ უფრო ვერ მიპოვიან. ეხლა ძის ეჭვი ექნებათ, ასე ძისով ეგდო. და აქ ნაკლებად ექნებათ ეჭვი. ეუ, რა ხდება, რას მიწეს ეს? თილ თუ ნარო მუვინ, რაო? რაო? ბიჭო, გამოგდო სად ვიყავი? დაიცა. ო, სად არიან ძმა? ეს არ იყო ის ადგილი სადაც ვიყავი, მაგრამ ექნება ამასაც. არა აქ ბიჭო, ვაიმე. ბიჭო, არა აქ. გავიკეცი. აქ ხო არ დავდგე? არა, მოვლიან აქ. მოიცა. სად წავიდე ეხლა? არა მეგობრებო, ნუბი მომკვდარა, მანდ აღარ არა ბიჭო, იქიდან გამოვიდნენ უეჭველი. მანდ აღარ გაბრუნდები, იმიტომ რომ უეჭველი დარჩებოდნენ ჰანტერები ბიჭო. თან ნუბი მოკვდა მანდ. ვახ, რაღაც ცუდი ხაზი გავუსვი ძალიან. მგონი ისეთი ხაზი გავუსვი, რომ უარ გამბისვა. ბევრად კარგი იქნებოდა. ბევრად მეტი შანსი მექნებოდა რომ გადამრჩენილიყავი. რას მიკეთებ? ეს ფერი მინდა. ვახ! სანამ ვხატავდი მოვიდე 500 ჯერ. ვერ დავხატე, ყველა გაყიდეს ხას უბუქს არ ღირს. ეს ვერ იპოვე რამდენი ხანი? ვახ, ჩემი. არა ბიჭო, რამდენი ხართ? ვაიმე, სად წავიდე ეხლა? არა, დამინახეს. აქაც არიან ბიჭო, აქაც არიან, ვაიმე, გავიქეცი, მომკლეს. ნაის. ეხლა დაგეხათ. ეხლა თუ ვინმე დაგინდოთ, დაიცა? მინიმუმ ერთი ქილი ეხლა. სადა ხართ აბა? აქ ხართ ვინმე? აუ, ჩემ ადგილას დადგა და გამიჭედა კომპიუტერმა. დაიცა, ჩემ ადგილას არის ბიჭო ვიღაცა? დროზე გამოვიდეს. მე მგონი მოკლეს, არ ვიცი. მეზარება შემოწმება. ეს რას აკეთებს? კაი, აბა, აქ თუ არის ვინმე. ისე აქაც მაგარი დასამალი ადგილი არის, ხო იცით? კაი, გავედით. გავედით, აზრი არა აქვს აქ ძებნას. აქ მიჭედავს, მაგრა. თან ძალიან მაგრა მიჭედავს და ერთი კაცი დარჩა. აქ არავინ. ასევე მეგობრებო, სანამ ამ ვიდეოს გადავიღებდი, გეგმავდი იმას, რომ სტილ ბრეინროტი გადამეღო და სიქელება მოიგეს. რა თქმა უნდა მოვიგეთ, ბიჭო. ხო, მოვიგეთ რა, მე წავაგე თავიდანვე. ხო და მეგობრებო, ვაპირებდი რომ სტილ ბრეინროტზე გადამეღო ეს ვიდეო, მაგრამ მერე დრო დავფიქრდი. ბოლოს ნუბთან ვიდეო გადავიღე დაახლოებით 8 თვის წინ ნუბთან დაკავშირებული ვიდეო. ხო და ვინც დაახლოებით მაგ დღიდან უყურებთ ჩემს ვიდეოებს, ალბათ მონატრებული გექნებოდათ და მაგის გამო გადავწყვიტე, რომ კიდევ გადამეღო რა ამ ტიპის ვიდეო. თანაც ნუბი აზრზე არაა აქ რო არ. ჯუმად ბიჭო, არ გაიგოს. გარდა მაგისა, ერთი თვის წინ ჯაილბრეიქშიც ვიყავი მაგასთან ერთად შესული, მაგრამ ვიდეოს გადაღება დამავიწყდა და ეხლა ვიღებ რა. კაი. აბა რა მაპია, აზრზე არა ვარ, არ ჩანს, მაგრამ რა ვიქნებით, ეგ მაინტერესებს უფრო. ეს რა არის? რა ვარ? ჰაიდერი ვარ და ინფექცია უეჭველი. გავჩდით მეგობრებო მაპზე, ისევ იგივე მაპი არის და მე მგონი ისევ იგივე ადგილას გავიჩნდებით. აბა, ოპა! კაი, ამჯერად აქ ვიმალებით. ისევ. და ისევ უნდა გავაკეთოთ, რომ ძალიან არ შევეტენოთ და არ იმას ვქნათ. ტელეპორტი არ გავიკეთოს მაგის გამო თამაშმა, ანუ ეხლა დავამუღამე რა. ტელეპორტი იმის გამო ხდებოდა, რომ ძალიან შევიდიოდით ღრიჭოში თუ რაც არის. ანუ როგორ თქვა არ ვიცი. კაი, მიწეს ისე რომ ნაროვი არისო და გავმოძაბრდეთ აბა. მე შევარჩიე უკვე მეგობრებო ჩემი დასამალი ადგილი და ვნახოთ აბა ნუბი რას არჩევს. ნუბი მეგობრებო ის კაცია ნუბურ ადგილს არჩევს დასამალად. დავიდა, კიდე ვცადოთ. ეხლა ყველა ორენჯს უნდა დავიმალო, რომ ვერავინ ვერ მიპოვოს. როგორ არის ეგრე, უბრალოდ არ ვიცი. ორი უეჭველი ვიზავდი. აუ რა გავაკეთო? თითქოს არანაირი ადგილი არ არის დასამალი. აა ეს ოთახი ხო? აი აქ შანსი ხო არა რომ მიპოვონ. მოდი აბა ყველი რო ვიყო, რა პრობლემაა? აი ეს. გადაო! ეს რა გიჟობა ადგილია? ეს რა გიჟური ადგილია ხო არ გადაო. აუ ფერის აღება. დებილია ეს ფერის აღება, რანაირად მუშაობს? ფერის აღების ფუნქცია ტყუილა, ანუ რავი, არ იყიდოთ 10 2000-ად. არ ვარგა ფერის აღება ხალხო. არ ვარგა არანაირად. ის რა არის? 9 რობუქსად ჯობია ჩემი მაისური იყიდოთ, უბრალოდ არ მოგივათ, მაგრამ მაინც დაამატეთ და ისევ მაისური იყიდეთ ჯობია. უფრო გამოგადგივათ და მეც დამიხმარებით რომ მოხებით. რომ ესეთ ნუბობებში დავხარჯო ხოლმე და მერე გავარკვიო ღირს თუ არა რა მის ყიდვა საერთოდ. სადა მე? მე რო არ მიყიდა თქვენ ხო ვერ გაიგებდით. ღირდა თუ არა ყიდვა. არის ყველი ერთი ერთში. გამოდის მაგარი. სიკერები გამოვიდა. მიუხედავად იმისა, რომ აქ ერთი ტიპი იყო წინა რაუნდში, მაინც ისეთი მაგარი ადგილი მაქვს. ვერავინ ვერ მიპოვის. ეს ხელი მოგებული არის ჩათვალეთ. ნახეთ რა მაგარი ადგილია. აქ ვინი ეჭვებს, რომ ვიღაცა არის. ლოგინის ზღვის ვარ. ხო, ლოგინის ზღვის. კაი, კაი. ცოტა გავსწორდეთ, თორემ ვიღაცა იეჭვებს აქ რომ შემოვიდეს. გვერდულად ხო არ დავწვეთ, არ ვიცი. კაი. ფრიკამს გამოვიყენებ მანამდე. აბა რა ხდება, სადა ხართ? ორი კაცია მარტო? ჰა ბიჭო! მარტო აგერ არის ერთი. ეს ვინაა? გაბუნიაქი. ვერ მიპოვი შანსი არა. ეს ვიღაა? კაი, ამის სახელის კითხვა მეზარება. აბა სხვები სადა ხართ? აქ. ანუ აქ არავინ არ მოდის ისეთი მაგარი ადგილია ბიჭო. ვერავინ ვერ მოვა აქ, არავინ კი არა. იმიტომ რომ აურის შეეშინდებათ, იმხელა აურა მაქვს აქ რომ ვიმალები, ვაიმე! თუ მოვიდნენ. ეს და ესა. სადა ხართ? ზედახათ. აქაც არავინ არ არის. იქ მიდიან. ე, ვიღაც შემოვიდა. ვაიმე, ვაიმე, დავტყდეთ? დავტყდეთ? ვაიმე, დავტყდეთ! დამინახა, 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 დამინახა. რას ვაკეთებ ბიჭო? რას ვაკეთებ? დატყდი, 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 დატყდი. ვაიმე, ვაიმე! არა, არ მოკლა, არ მოკლა. ჩემი სტყები უკან მიმაქვს. ჩემი სტყები უკან მიმაქვს, არ მოკლა. არა, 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 არა. აუ! მოკვდი. მე ამას ასე არ დავტოვებ! აღარ გინდა. გეყოფა. აღარ ისროლო აქ. ჩემი ხმა გაიგო? როგორ გააკეთე ზუსტად ისას ვუთხოვ აი. აბა. კაი, ჯერჯერობით ო, ოთხი უკვე. ხო, ის მაგარი იყო რომ შემოვიდა და არაფერი ნახა. კიდევ კაი, ერთმანეთს არ ესაუბრებიან, თორე ეტყოდა რომ აქ ვიყავი, აქ აღარ შეხვედით, აზრი არ აქვს. ო! მეორე უბრალოდ ნუბის რაღაცაო. იმედი ცუდი არაფერი ეწერა. <laughs> უბრალოდ ნუბის და ვილაიქეთ ყველა ვიდეო, ეგრე ეწერა. ყველას ვერ დაალაიქებთ. ჯანდაბას, ეს მაინც დაალაიქეთ, არა უშავს, ყველას უნდა დაალაიქებთ. ეს დაალაიქეთ. ო, მთელი სუფრები დაიარა, ნახე? რაღაცა ძალიან ფიქრობს, რომ აქ იქნება რამე. შტენის ხმა იქნება ეხლა. მოდი მეც დავუშტენ ისედაც. არა. არა. ვაიმე. ვაიმე. ვაიმე, მეთქი ვერ დაინახა. სადაცა ეს მატჩი სრულდება და რამდენი ჰაიდერები რაღაცა და სიკერები ვართ და სამი ჰაიდერი არის მოწო და ვერავინ ვერ ვიპოვეთ. სადა ხართ ბიჭო, გამოჩნდით, ვაიმე დაგვერხა. აუ, აუ, არა, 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 არა. წავაკეთე. გამოჩნდით რა. აუ, აქ ყოფილა ვიღაც და გამოდის ეხლა. სად იმალებოდი? სადა ხარ? სად იმალებოდი მეთქი ბიჭო? სად იმალებოდი? აუ. ნახე, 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 ნახე. ყველა ტყვიას როგორ იცილებს. მიუხედავად იმისა, რომ თამაში დასრულდა. კაი, შემდეგ ხელზე დაგიბრუნდებით. კარგით, გავჩდით და ე. აა, მეგობრებო, ეს მაპი ვიცი. ვიდეოებში მაქვს ნანახი. აი, ეს მაპი მაქვს ვიდეოებში რა ნანახი. კაი, მოიცა. აქ ხო არ ჩავსულიყავით. კაი ადგილი ჩანს. ასე და გადავიღებოთ თუ არა? აუ არა, ძალიან ცუდი ადგილი არის. მიპოვიან ეგრევე ბიჭო. პრობლემა გვაქვს და კითხვაც. კითხვა არის ის, რომ სად დავიმალოთ. ყველგან გვიპოვიან ეხლა, მაგრამ აქ რო გავიდეთ? არა, არა, მიწეს რაღაცას და ეს გამოვიდე. კაი, კაი. არაფერი არ შემარგეს. ვერც ლოგინის ქვეშ შედივარ, ის აქ შიტბოქსი თუ რაც არის და არ მიშვებს. თავზე ვერა, ეგრევე მიპოვიან. მოდი აქ გავბრუნდები. იმედია არ დამიწეს არაფერს. აუ არა ბიჭო, შემარგე რა. 20 წამი დარჩა. აუ არა, ახლა სად გავიდე? ოპა. ეს რა ვიპოვეო? აქ ხო არ ჩავსულიყავით? არა ბიჭო, აი სად ვარ ჩამარხული ძმა? გარშემო ადგილი არის ჩემთან, ზევითაა მარტო რაღაც ზევით. მეტკი არა. კაი, ასე გადავიღებო ჩემ თავს. რა პრობლემაა? ვითომ აუ ეს ძალიან ღია არის და ეს გავამუქოთ ცოტა. აუ დაემთხვას რა. წეღან ემთხვებოდა და რა მინდოდა? სივრცეს ემთხვევა. ვითომ თივის ბეწვი ვარ. ჰეჰე. დავაი, დავაი, დავაი. და გამოვიდა უკვე ჰაიდერი. ცოტა ხო არ ვიმოძრაოთ თან რომ არაფერი არ ეჭვოს. ასე, აი ასე. ახლოს რომ მოვა აქ შევალ. მერე გავალ უცებ. მოდის აგერ, კიდე შევალ და ისა. აბა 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 აუ წიკვინა არ დამაწყებინო ეხლა. მიხვდა როგორც იქნა. მაგრამ პირადად მე წიკვინს ღრიალი მიჩევნია. ვახ! ვახ, მომზდებენ ბიჭო მე მგონი. კიდე ტელეპორტი მიქნა ამ დამპალმა თამაშმა, ანუ არაფერი არ შემარგეს. კაი, კაი, აქ ხო არ დავდგეთ სადმე. აქ, აი, ვინმე რომ მოვა. ა, ვსიო, თივა დაბრუნდა. თივა დაბრუნდა. მოდი შევძვრები აქ. მაგრად. აუ, არა, არა, ბიჭო. ანუ შენ ზონიც არ ვიყავი, პროსტა ვეხებოდი და მაინც ტელეპორტ ვარნინგი მომცა. ნაის, კაი, კაი. ამას ცოტა მუქი ფერი ხო არ უნდა. არა, ემთხვევა. აქ კაციშვილი ვერ მიპოვის ალბათ. თუ კი, ის მიპოვის უეჭველი, თუ ძალიან დააკვინდა ეხლა იმ ადგილს. დიადა უნდა შეგვეშინდეს, რადგანაც მაგარ ადგილას ვართ მაინც რა. შანსია რომ მიპოვოს. ტყუილა შედიხარ. ხო არ გამოსულიყავით მაინც და მენახა. აუ არა! მე მაინც მიპოვეს, ანუ როგორ? აქ როგორ მიპოვეთ ხალხო, გამოშტერდები ეხლა. ფროსტ. შემოდი, რას საკეთებ? კაი. გადაღებების დროა მეგობრებო ეხლა. გადავიღებებით, გავხდებით სიკერი. ეხლა გავაანალიზე, სიკერი გავხდით და ისევ ინფექცია. ოპა, მეორე რაუნდის დრო დადგა. პირველ რაუნდში მეგობრებო, პირველი უბრალოდ ნუბი მოვკალით და მეორე რაუნდში ვის მოვკლებ, აბა ნეტა პირველს. ასევე მეგობრებო, რადგანაც უკვე თითქმის ვიდეოს დასასრულამდე მივედით, როგორც ყოველთვის ვიდეოს დასასრულის ბოლოში გეკითხებით ხოლმე კითხვებს და თქვენ პასუხობთ კომენტარებში, რადგანაც მაინტერესებს თუ რამდენი უყურებს ჩემს ვიდეოებს ბოლომდე. ამიტომ მეგობრებო, დღეს ჩემი კითხვა იქნება ასეთი. როგორი ვიდეოები გიჩვენია რომ ვიღებთ ხოლმე? აი დიდხნიანს ვიღებ ხოლმე თუ პატარა ვიდეოებს ვიღებ ხოლმე? დიდხნიანში ვგულისხმობ ასე 20 წუთიან ვიდეოებს, ხოლო პატარებში 10 წუთიან ვიდეოებს მაქსიმუმ. ან 10-ზე ცოტა მეტი, 20-ზე რო არ ადიოდეს. მართლა მაგ მაინტერესებს მეგობრებო ეგ, რადგანაც გავიგებ ვის როგორი ვიდეოები მოწონთ, დიდხნიანი თუ ცოტა ხნიანი რო არის. კაი. მალე გავჩნდები და მოემზადეთ. Stand ready for my arrival. Worm. ეხლა მეგობრებო, გავჩნდები და დაგერხათ. აბა ვის მოვკლავ პირველს. გავცდით და ეს ვინაა? ორი კაცი ზედ იზედ და ეგ არის. წაუვიდა, კიდე ვცადოთ აბა. აქ რა. რაღაცა მაიმუნობა მინდა ისე გავაკეთო. სპაიდერმენი მინდოდა სულ ყოფილიყავი და არ გამომივა რობლოქსის ის ქამელეონში. სპაიდერმენობა? სპაიდერმენი, ადამიანი ობობა. მაიმუნური. ვის მივარ? პიტერ პარკერი. ლურჯი ის როგორ აქ აღარ მახსოვს აქ? ხელზე? არ მახსოვს ადამიანი ობობის ფორმა და როგორ უნდა გავხდე როცა არ მახსოვს. ვერ გახდები თუ არ გახსოვს. ეს ლურჯები სად აქ კიდე? შუაში აქ წითელი აქ ვოჭო. აა სადაც კიდე აქ ლურჯი ვოჭო. ეგრე მახსოვს. თვალები გვინდა ორი. კიდე უფრო წრიუ. ვა, მომკლეს უკვე. კაი, მინდა ეხლა გავაანალიზე. სპაიდერმენის ფორმაში ნუბი არის. ანუ მეორეჯერ მოვკალი ნუბი პირველად. შენ ნუბ ორჯერ როგორ მოკალი პირველად? აბა აქ რა ხდება? ჩემ ადგილას არავინ არ არის, რა თქმა უნდა, ვერც იქნებით. კაი. რა უნდა მეთქვა კიდევ? წეღან რეფერენსი რო გავაკეთე Stand ready for my arrival worm მეთქი რო ვთქვი. მაგას მარტო დაუმარცხებლების ფანები მიხვდებიან და ისინი ვინც მაგ შოუს უყურებენ რა. ხო და ვისაც შეგიძლიათ, აი ეგ მომენტი ამოჭერით, სადაც ვიძახი რომ stand ready for my arrival worm, ანუ ჩასვით ედიტში და მერე თქვენ თქვენთვის ედიტი გააკეთეთ, რადგანაც მაგის რეფერენსი იყო, დამეხმარებით, მაგრამ დაჟე ძალიან მაგარი რეფერენსი გამოვა ხალხო, აი რა ზორებალი აკეთებს Conquest-ის რეფერენსს Invincible-იდან. მაგარი ედიტი იქნება. ასევე მეგობრებო, წეღან ვლაპარაკობდი იმაზე თუ დიდხნიანი თუ პატარახნიანი ვიდეოები გიჩვენიათო. ასეთი რაღაც შემომჩნიე. დაახლოებით 1-2 წლის წინ YouTube-ი ცოტა მუღამი რო არ მქონდა, ყველაზე მაქსიმუმ მეგობრებო 100 წუთიან ვიდეოებს გთავაზობდით. მაგრამ მერე მეგობრებო მომემატა ცოტა ნახვები და მომემატა დროებიც ვიდეოებზე. მაქსიმუმი გახდა მინიმუმი ჩემი ვიდეოების 10 წუთი, ანუ 10 წუთი რაღა არის. ახლა მეგობრებო ჩემს სახლს რო შეხედოთ, ძალიან ცოტა ვიდეოები შეხვდება, სადაც 10 წუთზე ნაკლებ ვიდეოს გთავაზობთ. რადგანაც მოვხოდე დროებიც არხზე, თამნეილებიც მოიხოდა და ედიტებიც ცოტა დავხვერწე. ვფიქრობ, ყველაფერი ეგ დასაბრელებელი არის ნახვებზე. ნახვები რო არ მქონოდა შეიძლება ვიდეოები აღარც დამედო. ანუ ისეთ პირას ვიყავი ერთი პერიოდი YouTube არხზე, რომ წასვლას ვაპირებდი, მაგრამ მერე მოვედი ესე 6 თვის მერე. ეგ ამბავი ვინც არ იცით, ოდესღაც ამ არხზე თუ ავედით 100 000 გამომწერზე, მოვყვები ისტორიას, პრობლემა არ არის. ძალიან დიდი ვიდეო მიქნება მერე გასამზადებელი, რადგანაც. ჩემ თავზე უნდა მოყვე თავიდან ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ, რა თქმა უნდა. ვიცი, ბევრს არ დაგაინტერესებთ, მაგრამ ჯერ ის ვნახოთ 100 000-ზე ვართ თუ არა. ჯერ 10 000-ზე ვერ ავდივართ. 10 000-ზე კი არა, 5000-ზეც. 5000-ზე კი არა, 4000-ზე ვერ ავდივართ. თუ ავედით, ოთხის პაკეტი გათამაშდება. მეტი რა შემოგთავაზოთ? არ ვიცი. ამიტომ თუ გინდათ რომ სპაგეთი ტუალეტები გქონდეთ თქვენ ბაზაში, ანუ სლიბენოთის ბაზა, სპაიდერმენი დადის აქეთ. შენ ნუ ორჯერ როგორ მოგკალი? ზედი ზედ, თან პირველად. მაგრამ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. არ ვიცი ნუბი ამ ვიდეოს ნახავს თუ არა, მაგრამ თუ ნახა კაი იქნება და გასწორა რა ამის სერვერზე თამაშმა და რო შევიპარე და ერთი ამბავი მოვაწყე. მოკლედ, თუ გინდათ რომ კიდევ გავაგრძელო იუთუბერების სერვერზე შეპარვა, უნდა დაალაიქოთ ეს ვიდეო და 200 ლაიქზე აიყვანოთ. ასევე უნდა გამოიწეროთ ჩემი ახი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. თუ გინდათ დისკორდზე შემოდით. ვიდეოს კი არა და რუბრიკის გაგრძელებისთვის ეგ დიდად საჭირო არ არის, მაგრამ გათამაშებისთვის არის საჭირო. ვისაც გათამაშებაში გინდათ ჩართვა და თვლით საჭიროდ, შეგიძლიათ შემოხვიდეთ ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში და გარდა მაგისა, ჩემს Roblox-ის თამაშებშიც. მოკლედ, თქვენთან იყო რაზორებალი და ამ ვიდეოში უბრალოდ ნუბიც და გემშვიდობებით სულ ყველას. ბაი!.